წამიკითხავ, რა თქმა უნდა, ჩვენ მომაყურებელმა იცის, რომ ყოველდღიურად ჩვენ გავცემთ უზოდრო კომპეტენტური ასტროლოგები გასცემენ რჩევებს, თუ როგორ შეიძლება მოიქცეს ესა თუ ის ზოდიაქოს ნიშანი კონკრეტულ დღეს. კი ბატონო. დღეს ცნობილია, რომ დღის მართული პლანეტა მარსი გახლავთ. ეს დღე საკმაოდ რთულიაო, როგორც ესე თქვა, გამზადებენ და დაძაბულიო. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ სიფრთხილე გამოვიჩინოთ და ვიყოთ უფრო მეტად მშვიდები. ამიტომ დამშვიდი მე ამ წვიმიან პირობებშიც და გეტყვით, რომ კონკრეტულად თითოეული ზოდიაქოს ნიშნისთვის მნიშვნელოვანია, რომ აღადგინოთ ძველი ურთიერთობები. უფრო მეც კი, რა თქმა უნდა, ახლა ნინას სუსლოვასთან გავიგებთ. სუსი ნინა. დილამშვიდობის საქართველო, დღეს 1 ოქტომბერია, სამშაბათი. დღევანდელი დღის მართველი პლანეტა მარსია და ეს დღე საკმაოდ რთული, დაძაბული იქნება. მნიშვნელოვანია სიფრთხილე ყველა მიმართულებით და აქვე მცასრული იქნება, თუ იქნებით მეტად მშვიდები და მოახერხებთ, რომ კონფლიქტები თავიდან აერიდოთ, არ აპროვოცირებთ, ასე უფრო მშვიდად და წყნარად შეძლებთ ამ დღის გატარებას. ახლა კი გადავიდეთ უშუალოდ ზოდიაქოს ნიშნებზე. ვერძებო, თქვენ შემთხვევაში შეგიძლიათ, რომ გადადგათ ნაბიჯი იყონ რა მიმართულებით, თუ დახმარებით თხოვნა გჭირდებათ, ითხოვეთ თქვენს მეგობრებს, ძველ ნაცნობებს, ვის იმედიც გაქვთ, შეგიძლიათ, რომ თუ რაღაც გამოვალ მდგომარეობაში მოხდით, მათ თხოვოთ დახმარების ხელის გაწევა და გვერდში დადგომა. ისინი აუცილებლად გააკეთებენ ამას და მათი რჩევები საკმაოდ სასარგებლო იქნება თქვენთვის. ზოგადად დღევანდელი დღის გატარება სასურველია არაფორმალურ გარემოში. კურობო, დღის დასაწყის შესაძლოა ცოტა რთული იყოს, თუმცა მაინც მოახერხებთ, რომ მოაგვაროთ და გადაწყვიტოთ ისაკითხები, რომლებიც დღეს წარმოგექმნებათ. შესაძლოა აქვე აღედგინოთ ძველი კონტაქტები, ძველი ნაცნობები, ის ურთიერთობები, რომლებიც დასრულებული გეგონათ, შესაძლოა რომ აღდგეს და ერთგვარი მინიშნება ან ახალი საწყისი იყოს. შესაბამისად, თუ კი რაიმე მსგავსი შემთხვევა გექნებათ, კარგად დაფიქრდით, როგორ დასრულდა ან სურთ თუ არა ამ ურთიერთობის გაგრძელება. მოკლედ, კარგი იქნება ურთიერთობების მიმართულებით გადაფასება. რაც შეგეხება თქვენ ტყუპებო, შესაძლოა ახალი იდეები, გეგმები გაგიჩნდეთ. ის რაც ადრე შეუძლებელი გეგონათ ან წარმოუდგენელი, დღეს ნათელი, უფრო მარტივი გახდება და მარტივად მოახერხებთ, რომ განახორციელოთ, გააკეთოთ, გადადგათ ნაბიჯი. თუმცა გახსოვდეთ, რომ თქვენ შემთხვევაში სიფრთხილე და წინდახედულობა აუცილებელია. თუ კმედების დაწყება გინდათ, დაიწყეთ, მაგრამ შვიდი ნელი ნაბიჯებით. წარმატების მიღწევა ასე უფრო მარტივი იქნება. კირჩხიბებისთვის ეს დღე შესაძლოა ცოტა დაძაბული იყოს. შეიძლება მოგიწიოთ ისეთ ადამიანებთან ურთიერთობა, რომელთა გარემოში ყოფნაც თქვენთვის სასიამოვნო არ არის. თუმცა თუ ამის აუცილებლობა იქნება, ჯობს რომ დათმოთ და კომპრომისებზე წახვიდეთ. გარდა ამისა, შესაძლოა გარკვეული შემოთავაზებები მიიღოთ სამსახურის, კარიერის მიმართულებით, მაგრამ აი აქ სიჩქარე ნამდვილად არ იქნება კარგი. დღეს არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება მაგ მიმართულებით რაიმე ნაბიჯის ან გადაწყვეტილების მიღება. ლომებო, ქაოტური დღე გელოდებათ. შესაძლოა რაღაც გარკვეული შეცდომები დაუშვათ, ან უფრო მეტად რეაგირებდეთ იმ წვლილმანებზე, რასაც ადრე ყურადღებას არ მიაქცევდით. შესაძლოა ასევე გაგახსენონ ძველი შეცდომები, მიგი თვითონ მიგანიშნონ იმაზე, რას არასწორად აკეთებდით. თუმცა თუ მოახერხებთ თავის შეკავებას და სიმშვიდეს შენარჩუნებას, ძალიან მალე და მარტივად მოახერხებთ, რომ სიტუაცია თქვენ სასიკეთოდ შეცვალოთ. რაც შეგეხებათ თქვენ ქაოტურად არიჩქაროთ. დღეს მარტივად მოახერხებთ ნებისმიერი ძველი საქმის დასრულებას და დამთავრებას, თუმცა არ არის სასურველი, რომ ახალი საქმე დაიწყოთ ან რაიმე ახალი ნაბიჯი გადადგათ. ხოლო ყველაფერი ის, რაც უკვე დასასრულებელი და დასამთავრებელია, შეგიძლიათ ხელი მოკიდოთ და ძალიან მარტივად და სწრაფად ბოლომდე მიიყვანოთ. შესაბამისად, დაასრულეთ ძველი საქმეები იმისთვის, რომ შემდგომში უკვე გადადგათ ახალი ნაბიჯები. სასწორებისთვის ეს დღე დამღლელი იქნება. შესაძლოა მოგიწიოთ რამდენიმე საქმის ერთდროულად კეთება. გეკითხებოდნენ რჩევებს და შემდგომ არც ითვალისწინებდნენ. მოკლედ, თითქოს რაღაც ყოველას უნდა თქვენგან დახმარება, რაღაცის თხოვნა, მაგრამ საბოლოო ჯამში არც აკეთებენ ან არც ითვალისწინებენ იმას, რასაც ეუბნებით. უბრალოდ კარგი იქნება, რომ არ შეხვიდეთ კონფლიქტში, იყოთ მაქსიმალურად მშვიდები და ნეიტრალურები. ასე საკუთარ თავისთვის გააკეთებთ კარგს და შესაბამისად ეს დღე უფრო მშვიდად და წარმატებულად ჩაივლის. მორიელებო, თქვენ შემთხვევაში სასურველი იქნება, თუ გაითვალისწინებთ იმ რჩევებს, რომლებსაც დღეს მოგცემენ. შეგიძლიათ იკითხოთ, ან თუნდაც ისე, თუ ვიღაც გეტყვის ან საჭიროდ ჩათვლის, რომ რაიმე გირჩიოთ, კარგად დაფიქრდით. შესაძლოა იმ მომენტში არ ჩათვალოთ სწორად და საჭიროდ, თუმცა მომავალში აუცილებლად გამოგადგებათ. ასევე დღეს არ არის სასურველი ნებისმიერი საკითხის გადაწყვეტა, გადაჭრა, რომელიც ფინანსებს უკავშირდება. შესაბამისად, უმჯობესი იქნება, თუ მაგ მიმართულებით თავ შეიკავებთ. მშვილდოსნებო, თქვენ შემთხვევაში შესაძლოა უბრალოდ ბრაზდებოდეთ და უბრალოდ ღიზიანდებოდეთ რაღაც წვრილმანებზე, იმაზე, რაც რეალურად არ არის არც გასაბრაზებელი და არც საწყენი. ეცადეთ, რომ უფრო სიმშვიდე შეინარჩუნოთ და უფრო რაღაც პოზიტიური კუთხით შეხედოთ დღევანდელი დღის. კი, შესაძლოა იყოს ძალიან დამღლელი, ძალიან რუტინული, მაგრამ
პოზიტიური კუთხითაც შეხედეთ. შეგიძლიათ დაასრულოთ ის, რაც დასამთავრებელია და გამოიყენოთ თქვენ სასიკეთოდ, ასე რომ ნუ შეხედოთ მხოლოდ იმ კუთხით, რომ ძალიან დაიღალეთ. ცოტა ხანში ყველაფერი ძალიან მალე უკეთესობისკენ შეიცვლება. რაც შეეხება თქვენ დღის რქებო, დღის პირველი ნახევარი განსაკუთრებით ნაყოფიერი იქნება. შესაბამისად, თუ რაიმე საქმე გაქვთ გასაკეთებელი, მაგ პერიოდში დაგეგმეთ. თუმცა, რა თქმა უნდა, გაითვალისწინეთ, რომ ზედმეტად არ გადაიღოთ, რადგან ენერგია საღამოსაც დაგჭირდებათ. შესაძლოა რაღაც გარკვეული გაუთვლელი ფინანსური ხარჯები, თუმცა ეს არ იქნება ნეგატიური, უფრო ის, რაც შემდგომ მომავალში აუცილებლად გამოგადგებათ. მრეწველებისთვის ეს დღე საკმაოდ საინტერესო იქნება, თუ საკუთარ პოტენციალს სწორად გამოიყენებენ. თუ გინდათ რაღაცის გაკეთება, გადადგით ნაბიჯი და იმოქმედეთ. გჯეროდეთ საკუთარი თავის და გჯეროდეთ საკუთარი შესაძლებლობების. შექმენით გეგმა და შემდგომ უკვე შეგეძლიათ, რომ მოქმედება დაიწყოთ. მოკლედ, დღეს თქვენთვის მნიშვნელოვანია საკუთარი თავის რწმენა და საკუთარი თავის დაჯერება. ხოლო რაც შეეხება თევზებს, დღეს შესაძლოა ცოტა რთულად დაიწყოს, რაღაც ნეგატიური ან ემოციური იყოს თქვენთვის, თუმცა დროის სვლასთან ერთად ამ დღის ენერგია შეიცვლება და თქვენთვის უფრო პოზიტიური, ჰარმონიული და დადებითი გახდება. დღის ბოლოს, საღამოს უკვე შესაძლოა რაღაც გარკვეული სიურპრიზები ან სასიამოვნო ამბავიც გაიგოთ. გისურვებთ ყველას ბედნიერ და წარმატებულ დღეს.